ქვეყნის მასშტაბით 885 საბავშვო ბაღის მშენებლობა რეაბილიტაცია განხორციელდება, აშენდება 380 ახალი და რეაბილიტაცია ჩაუტარდება 555 ბაღს. საკითხზე დღევანდელ მთავრობის ხდომაზე იმჯერეს პირველი ეტაპი სამუშაოებისთვის 100 მილიონი ლარია გათვალისწინებული. სამუშაოებს ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს, ტენდერები კი უახლოეს მომავალში გამოცხადება. ნინ ჩუბინიძის რეპორტაჟი. Თელავის მესამე და მეხუთე საბავშვო ბაღების შენობები, რომელიც 200-ზე მეტ აღსაზრდელზეა გათვლილი, დღეს ასე გამოიყურება. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების ინფრასტრუქტურული პრობლემები კრიტიკას ვერ უძლებს. სწორედ ამიტომ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ორივე შენობა დაიკეტება და მათ სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება. რეაბილიტაცია მოგცემს საშუალებას, რომ თანამედროვე სტანდარტით გარემონტებულ ბაღებში ბავშვებს მისცეთ სწორი სასწავლო სააღმდგომლო პროცესი, განვახორციელოთ, ჩამოუყალიბოთ უნარჩვევები, მივცეთ ის ცოდნა, რომელიც მომავალში წარმატებების მიღწევაში დაეხმარება. თელავის საბავშვო ბაღების მსგავსად ქვეყნის მასშტაბით 885 სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების მშენებლობასა და რეაბილიტაციას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი დაიწყებს. პროგრამას, რომელიც რამდენიმე ეტაპად განხორციელდება, სახელმწიფო ბიუჯეტიდან 1.3 მილიარდი ლარი მოხმარდება და რამდენიმე წელში დასრულდება. შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა რეგიონში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ბაღაბაღები იქნება. აბსოლუტურად ყველა კომპონენტი იქნება წარმოდგენილი, როგორც მშენებლობაში ბუნებრივია, ასევე რეაბილიტაციის პროცესში, საინჟინრო ქსელები, რა თქმა უნდა, მოწესრიგება, რა თქმა უნდა, შესაბამისი სივრცეების შექმნა, ყველა ბაღი აშენებული იქნება თუ რეაბილიტირებული იქნება სრულად ადაპტირებული სპეციალური საჭიროების მქონე პირებისათვის. მიმდინარე გვაქვს 20 ერთეული ახალი ბაღის მშენებლობა, შესაბამისად ეს ახალი დაფინანსება მთავრობის ეს გადაწყვეტილება და პრემიერ-მინისტრის ინიციატივა საშუალებას გვაძლევს უფრო ფართო მასშტაბით დავიწყოთ აღნიშნული პრობლემის მთელი ქვეყნის მასშტაბით მოგვარება და აღნიშნული პროგრამის დასრულების შემდეგ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები მთელ ქვეყანაში იქნება მოწესრიგებული თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი. ქვეყნის მასშტაბით საბავშვო ბაღების ინფრასტრუქტურის განვითარება ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ მიწოდებული ინფორმაციისა და პრიორიტეტების მიხედვით მოხდება. პირველი ეტაპის სამუშაოებისათვის 100 მილიონი ლარი 2023 წლის ბიუჯეტში უკვე გათვალისწინებულია. გვექნება საშუალება, რომ უფრო სწრაფად მოვიცოთ ის მუნიციპალიტეტები და ის სოფლები, სადაც რა თქმა უნდა აქამდეც ჰქონდა ბაღების მშენებლობა დაგეგმილი და უკვე პირველ ეტაპზე, რომელიც წელს განხორციელდება, ჩვენ 14 ბაღის მშენებლობა შევძლებთ. რეაბილიტაციები ფაქტიურად ყველა მუნიციპალიტეტში ეტაპობრივად ყოველთვის სტარდება. ახალ მშენებლობებს რაც შეეხება დღეის მდგომარეობით, კახეთში 9 ახალი ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს, მათ შორის 2 სიღნაღის მუნიციპალიტეტში, 3 ლაგოდეხში, 3 თელავში, 1 ახმეტის მუნიციპალიტეტში. პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის ფარგლებში ქვეყნის მასშტაბით 380 ახალი ბაღი აშენდება, რეაბილიტაცია კი 555 მოქმედ ბაღს ჩაუტარდება.